თანამედროვე ევროპული ქალაქების ინფრასტრუქტურა ფეხით მოსიარულე ადამიანებზეა ორიენტირებული. არსებობს ქვეითა გადასასვლელები და შუქნიშნები. გარდა ამისა, მკაცრად გაკონტროლებულია პარკირების ადგილები და ვერსად ნახავთ ავტომანქანებით გადატვირთულ ბორდიულებს. Რასაც ვერ ვიტყვით ახალციხეზე, ქალაქში არაერთია ისეთი ადგილი, სადაც ფეხით მოსიარულეებისთვის გზის გადაკვეთა სახიფათოა. მაგალითად, ავტოსადგურში, სუპერმარკეტს მარტის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ყოველთვის ხანხრალობაა. ასევე ქალაქის შემოსასვლელში გამოყოფილი არ არის ფეხით მოსიარულეთა ბილიკი. ახალციხის პირველ სკოლამდე მისასვლელად და იგივე ვითარებაა ახალციხის მეხუთე სკოლასთანაც. ასევე ძნელია გაერკვეს ფეხით მოსიარულე 9 აპრილისა და რუსთაველის ქუჩების გადაკვეთაზე, სადაც არაერთი ავარიაც მომხდარა. ფეხით მოსიარულეების მდგომარეობა სართულებს ისიც, რომ ქალაქში მოწესრიგებულია პარკირების ადგილები ავტომანქანებისთვის. ზოგან მაგალითად საერთოდ არ არის გამოყოფილი ადგილი. ზოგან კი იმდენად პატარა ადგილებია, რომ ავტომანქანების ნაწილს ფეხით მოსიარულეებისთვის განკუთვნილი ბორდიულებიც აქვს დაკავებული. ამის გამო ქვეითებს გაზე უწევთ სიარული. მიმართა ქალაქის მომავალ მერს, შესაბამის უწყებასთან ერთად იზრუნოს ქალაქის ამ ორი პრობლემის მოგვარებაზე. მოინიშნოს ქვეითა გადასასვლელები და მოწესრიგდეს პარკირება ახალციხეში.